Ας μου βγει τα ραγδά. Τα ανάχνα μικροφόνις που έχει ίσμιση, μη τώρα μην κέτσι για τάντα. Το άλλο έτσι είναι ο σιχόλος, χρειάζεται μου κοσμένη αυτά. Ωραία. Ես անու, սրայդեն նիցին անրո, այս հանավիրով ույսմին դա։ Կամար ջոգով մեգոբրեպո, դա դղես չվեն, մետա լուկա, գիպրուն դեպիտ ձալին սա ինտերեսով վիդեոթր, ոմոսաց ձալի են դիրիխնիս գանալով չիտ խովդիտ, սա խախո կոնտրոլիս Սումեղ զիվախոնգը, կոնպորտոլ սկամշի դա դամսույալ դեպիլով է շատ։ Ամս կամշի սրամ կարավի ուեցի։ Մեր էր ադ, մակս կամշի սրամ դենի խանիմակ կատարեմ ուրի։ Կավի, ուպո շենի արի, կաս շեն տրակ սուպրո կարգա� Հատավ բար արիս էր խո դավուկ է վիտա ունախ է դա սատաց ար մի վիտնեն, խոյլ գան պրոբլեմ է պես, սատավոր է բիարիրով նագավի տարականա, դախաց սուգետի սատավոր է բիարիրով, էս խալխիր ու արիխոս, Մադոնա դա լիզար ու արիխ ունեն, առոմ իտգենե սարդուրա իկնեմ, վերց գավի գերդիսին Մետի արմինը դա ինստագրամ զրով ունդ ամախոլով ես ինան։ Նախույի է խաստան, ախլոս որդը մերը ինստագրամ աճամ է։ Ես այկոնիկ, հեղնի վես խտեպա այկոնիկ դասաց կեսի ուկ, որովորս EA Games, challenge everything, այգ ուար։ Սակ իտեր EA Sports, it's in the game։ Վերակ Չու են ուանի կոնձ գզևատ, մագրամ լամազի բունևա, զղա դա բոտանիքորի բաղի ամջերատ նակլևատ գվա ինտերեսևս, չու ենս ոբյեկտիվշի դղես, չու են ուպրոն նագավի, ուպրոն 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 ու Կավի էր է։ Ախադավով այկն է ադարով է ճամար։ Ես են էր ու գամաշտեմ են ուղար ու ատուզուլի է ու կաղտեպի անրա, դիրեկտորի մոտիս, դիրեկտորի մոտիս։ Ամերա մոտիս։ Ագիտ խրաց։ Ագի սարգով ունե բաշի է, Ասև է դարձյան, ավեվարի լամպարի, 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 Բարշի պսուխարդ, բարշի պսուխարդ ադա կասուլ է աղացում։ Ես են ուբրոլդ ու ռեստորան շետի ենս հաչմելատ մա ինտերեսես մաղզոս ռախթե բարա։ Սայջ ուզիս պրոդուկտապս միակցիոտ
15 წუთია და ეს მაგი და როგორც იდგა აულაგებელი ესერე და ანუ არავინ არ ალაგებს. რა თქმა უნდა სამზარეულო ყველაზე ძლიერი მაგრამ თვალსაც ხომ დაუხაროთ ეს თვალს მანდა მაინც არ უხარია. თუ არ ჩა ორივე მანდა მაინც იძახის. მოგწონ შენები. მანდა მაინც რატომ მოგწონოს? ანუ ხო და რამდენჯერმე ლიზა მაშკარად ვერ ჩვენი ქართული გაკვეთილები ვერ მიიღო შენიშვნა. ჩემი აზრით არ აქვს რანახი ჩვენი ეს. ალბათ. თორე ბევრი რაღაცა იყო გასასვლელი საფელი. მანდა მაინც, აი ეგ სიტყვა მანდა მაინც ფცელოს. მანდა მაინც ხა თქვი რა მაინდა მაინ. მაინდა მაინ. თამ ლამაზ ბულები. აჰა, აჰა. ტემპერატურა თუ არებული როდა და მაინდა. ძალიან დიდი ხანი რომ უნდა გაჩერდეს გაზის შემდგომ 1-2 საათი მაინც ტემპერატურამე. შოთამ ახალი. ცხელი მაზე ეს აჭარის რეგიონალური სამართლოს უფროსი ინსპექტორი. მახარა და საეჭვო პროდუქტები რაღაც ხდება და რაღაცა. აი მას სასწაულს. გადაცმულია მახარა. როგორც შეიძლება საყვებით მოიწამოს ადამიანი, ასევე შეიძლება არასაკვირველად გარეცხელი ჭუჭი. Ну да, это ведь имдерело, როგორც романтиულ გარემოში. ეს პრობლემა შეექმნეს მომხარებლის ჯანმრთელობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეცხვა დეზინფექციას, მათ შორის ჭურჭლის რეცხვა ძალიან დიდი პრობლემაა. მადონა, რაღაცა ძალიან შეძლებული და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აი ასე იყოს სუფთა ჭურჭელი მოთავსებული და აი გადანაწილებული. ვიღაც როყავს მოყანილი. შესაბამის საწრეზე უნდა მოხდეს ამის გადატანა. შესაბამისი საწრეზე. და დააშოთა. რა სიტყვებს აწუხებს ბიჭო და მანდა მაინც. ძალიან დიდი დანაშაულია, როდესაც აი თქვენ რეცხავთ ეხა ბინძურ ჭურჭელს და ვითომ გარეცხავ ჭურჭელს სვით. აბო მოქრებული ზღვის ფონზე პიდაკი პლაჟზე მდებარეობს. სიყვარულია, მოქრებული ზღვაში. ფლორა და შევდივარ ამ ფლორაში, ფლორა ნამდვილად წარმოდგენილია. ფაუნაც იყო წერა. შტოლანი არ არის მქონი. საყვავილეა. სამზარეულში უკვე ფუსფუსები, იმიტომ რომ მადონა კოიზე შევიდა, დეზაბარიერი არის. მადონა კოიზე. ამ ზარეულებს კი არ დაემეებს, ვინც მუშაობენ პერსონალს ეს იზრდება ღამე, ალბათ რომ მადონა მისდევს. მადონა. გამერ წამოვარდები რომ მოიმე. მადონა და მისის ფრა. დეზაბარიერი არ მქონდა და შემოდიოდა ჩემთან. ასილებს მე დაუბრუნდები. ეგრევე დავარდა ხმარო, მოდიადი და გოგოები შავდღეში არიან, ტრიანებენ, ზრიალებენ. ეს არის გოგოები? ამოხსნათ და გადავაგდოთ. ეს არავითარ შემთხვევაში. ბაბუა, ჩემის მიერ დაჩუქარი რელიქვია. სამზარეულო, ნახეთ რა საზიზღრობაა, შეხედეთ. აბა გამიხსენით ნაგვისკოთი, აა. შემდეგ ეს თაგვის საჭერი რო გიდევთ აქ, ესეც გადავაგდოთ. აი, აქ აურიზეთი, მანდამაინც სიმართლე რო გითხრათ. დიდად სახარბიელო და მანდამაინც კაუნტერი უნდა გაკუთხოს. მაგრამ იმედია გამოცვლიან, გასკურა ნორმალურია, ზედაპირი არ არის ცუდი ნამდვილად, ნარის აი ესეთი აი ისინი რო შედარებით გადაობა არ არის. რას გვაყურებინებთ ხალხო ეს რა რაღაცა სამზარეულო. და ის აქ მივიდეთ და ამ რეკომენდაციების გავკეთეთ, მაგრამ რა აღჭამეთ? რედისონში მინით ბარემ და იმას. ხო და იგი მასკენ რა არის ეს? ამაზე უარეს ვიაფერო ნახეთ. ეს არის რა შეგიძლიათ? მეთქი ჩავწერთ რაღაცა ვიდეო წამოვედი თუ წმაკა რა. ამა ჩეროფული გადაუხადონ და მივიდნენ და უი რა კარგია თქვა? უკვე დამზადებულია პანდემია. საქართველოს ყველა იყიდება ხო ისინი. ფრენდს მათ შორის ჩვენი მეილი არ იქცეს. აი ცით რა არის? ამას არაფერს არ აკეთებს. მე ძალიან მაინტერესებს ამათ იმედია თანაბარი ხელფასი არ აქვს. ანუ დათის და პროსტა ამოწევს დარბას. Ну, ის კამზე დაждდება და უის კამია აქ. დაჟე. ელემენტები რომ დაამატოს ხოლმე რაღაცა ის შოუს ის რო გააკეთა გახსოვს? ეს მოვიდეს და ოიო დაჭიჭეს. არ არის ყურებადი ლიზას ნაწილი, მე გადაცემის აი ლიზას ნაწილში რაღაც უფრო მეტ შევიტანს. ვერაფასებს კარგად. აი ვიღაცა რომ წააყუდოს და თავი უარტყმენინოს მაგალითად, მე მგონი უფრო ყურებადი იქ. ანუ ლიზა მოუმატე, მოუმატე. და აი რა გითხრა? რაღაცა ცოცხი შეამოწმე როგორია. შევაფასებ, მაგრამ მე დამჭე კიდე საპიფარეში. აა, საპიფარეში. შეურების რუბრიკა მიყვარს მე. სამაციურში კონკრეტულად რა ხდება? მოდით ნახოთ. ჩავიხედოთ. ქაბატონო, ეს რა არის? რა პროდუქტია? შეგიძლიათ? მაგიურად გაუჩნდა ხელში. ენა არის, ანუ რაც აწერი ეს არის? ენა რა მოგაცავა? მე ხორს რაღაც პროდუქტს რომ ერთსაუბრია, ეს რა არის ვაფშე? რა გითხებია, ანუ გამოიცანი პროდუქტი? რა არის? უნდა ამოანასოთ ხა ეს პროდუქტი და მაყურებელმა უნდა გამოიცნოს რა არის. ეს რა არის? რა შეიძლება იყოს ესა? ესა?
რა შეიძლება რო იყოს ესა? ანუ თებზი და ხორცი არის გამიჯდული. Ну, ნაწილობრივ მაინც არის გამიჯდული, ხო? კი ბატონო. გამიჯდოთ რა თევზი და ხორცი? ნი რიბა, ნი მიასა. მიასა ერთა ნი რიბა, და? 23.07. 22.07. ეხლა ეს რა ახალი მიკროლი ეტიკეტია. ეს რა დღევანდელი ფაში არ არის, ამას თავს მოვიჭრი თუ გიბათ. კიდე როგორ ერთი წექნა შეიძლება კიდე ხელ დარეგულები ხო როგორ ესე გარეგნულად თუ ძალიან მომაზი ხარ მაგრამ შინაგანაც თუ ძალიან სუდი ანუ ჩემი აზრით კიდე უნდა ყოფილიყო რა აი არა ის უნდა ყოფილიყო ელექტრო უნდა იყოს უნდა იცლებოდა უნდა შეეცვალო რა ის მაინც აეცროთ მადონა არ ნახავს ახლა ამას და შემოდან გადააკრეს რას არ ნახავს გზნობს იმენა ყველაფერს სამი ნორმალური იმიტომ რომ აი ნახეთ ეს არის აი იმით სახეებ მეოსება ხოლმე კიდე ეს არის ჩინური კალენდრით ეს ახალი ამით სახეებ მეოსება ხოლმე რაც დარღვა რა თქვა ხე ვერ მოასწრე განა ხმები ხო სავარაუდოდ ცოტა ეს კი გაზო ვაი ხო და ღამენათები როა ძირფასო დევანდელი წრე ნერვიულა ხორცმა რომოდიოდით ფერი შეცვალა ამერთან არის ცოტა მოგიძებული და ამენატები ამენატები და არეძინა ღამე მადონა მადონა მოდის ოთხეს და დაისტრესა ფლორას საპირფარეშო აი ესეთ გამოქვაბულშია კარი არის ღია ეტყობა ერთია იცით რა აი ეს საპირფარეშოები თარ გადაშენდა კიდე აი რა არის ფიჩო ან ეს როკეტები ეს რაღაცა სუმოჩტის დგომში რომ დაკნა თუ რაღაცა აი ეს რატო არის კიდე ჰა ბიჭო ფეხის კუნთებს ავარჯიშებ და ჯანმრთელობისთვის არა კაი არა რა თქმა უნდა ძალიან მაგარია მაგრამ ეს აი ხვაკეთებს რესტორანს ხვაკეთებ ეს რატო უნდა აი ყოველთი მოდი როგორ გავაკეთოთ იცი აი ესეთი როა რა ვიტომ გუჩაში შეკუჩაში შვები რა ესეთი აი ეს რატო უნდა გავაკეთო მითხარი ნახე როგორი არა გაბერ კონტრასტულია. საპონი აქვს ესეთი, ხელს რომ მეჭერ ჩამოდის, ონკანი რაღაც მოწესრიგებული კაფერი და აი ეს გელაპარაკება და აი ეს რატო? აი რატო ეს მოიგონათო? ეს არის შუა საუკუნეების რაღაცა უპიტურება. მოიგონი კაცობრიობა გამიტარდა რომ რაღაცა უფრო თან სუფთა, ბიჭო. ეს ჯანმრთელობისთვის შეხოდაშორს უფრო კაია, ვიდრე უნიტაზე. კი. მაგიტო შეიძლება. მაგრამ ისინი ხო არის მისაფსმელები როა. მამაკაცის იმაზე. ლემანდუკნათ თუ ხო ეს რა არის? არის მე არ მიყვა ზოგადად თურქული ტუალეტები, მაგრამ თურქული ყოფილი არის ნამდვილად სუფთა და მე ეს ხო აი ეგ არის უცნაური. ნახეთ? ნიჟარაც არის მეტნაკლებად. აი ნიჟარაში რო ხარ გაცილებით კაია ჩემი აზრით. აქ არის გაცილებით ცოტა გამოიხურება. ვიძრე ის. სუდი არ არის, დადეფიდა შევაფასებდი და ალბათ მე გავჩერდებოდი აქ ეს. ო, ნახე რა რევიუ და გავჩერდებოდიო. არა, მადონას არ აკითხები შეკითხვა ხდება. ნახეთ? თვითონ ნუ გავჩერდება. დარბაში. ეს გამოცდილება გასება. როგორ ჩემთვის ვერაფერს ვერ მოატყვებ ისეთ კვერენს. გამენათავი ხორცი. ნახეთ რა სიამაყით მეუბნები, ღევანდელი ახალია. აი ის ხوار არის დღევანდელი რაღაცა. ეს კი. ის არ დღე ხა ეს კი. კაცურად მითხარი ხა და არ დაგიჭერ. აი ხო ხო დამნაშავე ხა. იმა წინას ხო დამნაშავე. ხო გითხარი რომ აა მაგ აი მე ხა ვიხუმრე. ეს არის მართლა. არა. ოკეი. დავანდელი რატომ იმიკარი. დამინახე ჩეგეში და აი ეს რა არის? წამას მომაჭმე ხო უნდა მომწამო ხო? წუხელი. მართალი ხარ, წუხელი დაავადდა. ნახე, იმენ ეს გაუკეთა ინექცია სიმართლის თქმა. იცის ადამიანებთან ურთიერთობა შეუყვანა ხედა? გასაგებია. აბა, აბა, მაკარონს უშევით ხო, ყველის, ყველის მაგალითად. აბა, ენი მაწონია. ფაჯაკუსია. ხო მაკარონს დაკეთეთ. აი ეს არის რა, იცით, ცდელობა მომხარებელ ყოველ დღეს. ცდელობას უყურებს. ცდელობაც კაია, ნახე? ხარების დაცვის და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მოდი ამ ჩიქით ყველა პატიოსთან. ყველა კარგი ადამიანს გამოდგომება და მე ეს სურვილი აქ დავინახე. და ამიტომ ამ ობიექტს მე პირადად მადლობას უხდის სურვილისთვის. იმედია რომ ვადებს დაუკვირდებიან, ტემპერატურულ რეჟიმებს დაუკვირდებიან და სათანადოდ შეინახავენ. მოდი. მოდი. არის მსხვილ პრობლემებში.
Jack Sparrow რო ბევრი მას ამოიღებს მონეტას ნელა ერთხელ ხომ დაიტოვა ეგრე გადაკეთება და ინა და რომ სისუფთავე იყოს ჩვენს ქუჩებში ჩვენს ბუნებაში ყველგან სადაც ჩვენ ცხოვრობთ ძალიან ინსპირაციული გადაცემაა ძალიან აღფრთოვანებული მუშაობს სუდი მუსიკა იყო ამ კაფეში ერთი შემიძლია გითხრა მუშაობენ იმიტომ რომ აი აქ იჯდა ეხლა წყვი მომიგიხეთ არ მუშაობდა რა მუშაობდა რა არ მუშაობსო და აღმოჩნდა რომ მუშაობსო და ასევე რამდენიმე ოჯახი სვამდა ყავას. წინასწარ გეტყვით რომ მადონა არის შეშლილი. სერიოზული დარღვევებია ამ კაფეში. მაგიტო თქვის დახურულები. ღნელების ნაკვალებიც არის და კიდე უამრავი დარღვევა, განათება, გაგვითიშეს. იმ ღნელებს უნდა და კუკუები დაეტოვებინათ იმ რესტორანში, თურქული ის რო ნახეს ტუალეტი. აქ არაფერს არ ვიზამთო ძმაო, ჩემი კარგი. აქ რაღაც ის მქნელისო და წამოვიდნენ აქეთ. ვერ გაამტყუებ ღნელებს. ეგრე რა თქვა? კანტა გაგვიჩეს. კანტა ჩაუკრეს. ბეტმენში რო ახიცი, შუქს რო გამორთოს რო კარგად ეჩხუბოს. და ახლა გითხრეს რო არ მადონა თქვენ კი არიცით რო თავის კანტებით სიბნელეში ცხედავს. ჩი გააკეთეს პიცა და არის სრული ანტისანიტარია, ძალიან სიბნელე. აბსოლუტურად არაფერზე თავდახურული არ არის და მოხარშული ხორცი რომელიც არ გაირეცხება, აი კონტეინერში პირდაპირ აი ესე არის ჩადებული. აი აქვე კიდე ხორცი არის და თევზი ერთად არის, ასევე ხინკალი, ღვინო, ყველაფერი აქვს. ანუ სუფრა გაშლილი უკვე პრაქტიკულად შეიძლება ჩახვიდე კუპია. ნუ შენი ისტრისთვის არის გრილა, გრილა. ყველა ახეთ აი ფაბლაბუდების რაოდენობა ჩანგლებს. რა ადგილოს არის იცი? ზე ბოტანიკური სიმის შესასვლელთან. აი შეხედეთ უბობები როგორ არის, აი როგორ კომფორტულად. აქაც საკე ბოტანიკური. წესებულებაში ნახეთ. წერები ყავს. აი პროდუქტი. აი აქ ყველაფერი ძალიან ჯუჭკიანია, აი ხელი შეხებაც არ მინდა, აქვე ნაგავი. მატარებელი მოდის. ყველაფერზე კომენტარი გააკეთოთ. კარი უბერავს. სასიამოვნო CEO-ა. გამარჯობა გელა. ანუ სალაპარაკო რა აღარ აქვს, მე მატარებელი მოდის არის. კი. მატარებელი. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი იყო მატარებელის მოსვლა, ხა ამ ძალიან მაინტერესებდა. ის რაიც სად მოდის მატარებელი, ეგრე გადმოვიდა ნიანდაგებთან, ამათთან მოდის. შეიძლება ეგეც არის ვარიანტია. და ყველაფერი არის ძალიან ძველი, დაუბებული, დანესტიანებული, დაჟანგული, გამორული. აბა კიდე რა სინონიმი ვიცით? გაუბედური. გაუბედური. საერთოდ არ არის ჭუჭელს როგორ ეცხავენ, აი ჭუჭვის გასარეცხის საშუალება არ არის. გაავლე ესე რა, ანუ ესე უნდა ხნა. ხაჭაპურ პიცას. გადაას. უნკანი არის, წყალი არ მოდის. ჭუჭელი როგორ უნდა დარეცხოს, ა? თუმცა რა ჭუჭვის დარეცხვაზეა ლაპარაკი, ნახეთ გასაშინელება. კანალიზაცია, ნახეთ როგორი დაუცველია და ნახეთ რა სუნია. დაუცველი და სპეტაკია კანალიზაცია. კანალიზაცია, კანალიზაცია და აი ვირთხის ისინი, რა ქვია, ექსტრემენტები, ნახეთ. ეს ექსპერიმენტები. უი, და ის შეხედეთ, აი ყველაფერი ჟანგება და ის იქნება თავისთავად, იმიტომ რომ სრული ანტისანიტარია და ეხლა მე რატო ჩაკეთა ბატონმა და რატო შევიყვანა შეცდომაში და მოგვატყუა რომ ჯერ ლაგების პროცესში არიან და აი თავის სურცლები, ნახეთ როგორ არის, იქნება ბუნებრივია, აი ნახეთ. მე მე იმუშება რა, ანუ ჯერ ხო ექსკრემენტები თქვა, სამეცნიერო ტერმინი. თავის სურცლები. მე რა სურცდა მე თქვის, ზღერში აკავინ მოჯომ. მე ვეღარ ეკეთება, მე რა თქვის ზღერენი რატო. ელამდე ზღერში ორტო. ოხ, მარა ჯერ სადღაც ქაკი იქნება ჯუალეთში კიდე. მერე მეტყვიან რომ აი რატო ვენტავებ სპანჯობს რა უკეთ ის შევიკაო თავი მიხარით მოცა სპანჯობს რა უკეთ ბიჭო ჯექსონის სპანჯობი აი ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა შევიკაო თავი მიხარით ამას ხო უნდა ანაგვიანოს პირი ხო ამას ხო უნდა სიძლიერე ვაღი სპანჯობი რო გაბოროტდება ხო ის სერია უკან რო წვანე რაღაც ის აი ეკრო ბოროტი რო გახდება ხო რაღაც მახსოვს აი ეგ არის ეს ეს სერია ვენომი გახდება სპანჯობი ხო რუბლებს არ არის. ამ საჭმას და აქ შევიკავო თავი, ნუ არ შევიკავო. ეს ეს ხავს ახლა თავი. აქ არის საწ მე ვგევარ ახლა სამზარეულოში და პირდაპირ აი ახვე არის. აი ნახეთ აქ რამ გოდა. რაღაც ნეძინოს ახლა. ჩაბლენებული. ო, ჩააკრენე თავს. შუ კითხულა კი არ ჩავარდა. არ მუშაო. დამაძინე, დამაძინე. ამას არ შეჭამე. აი მღრნელები ამას არ მიეკარებიან. იმათთვის არ მოთანები კაცო. რა საღორია შეკეთ, რა სიბინძურია, აი რამდენი ხან შეხედეთ აი ამას, აი ამას შეხედეთ, აი ამასაც გამოიტანე გარეთ და გაყიდია, ნახეთ, აი რა სიბინძურია. აი შეხედეთ, აი ჩვეულებრივად ბავშვებისთვის ყიდულოთ მშობლები აი პოპკორნს ბავშვებს იყარ ძირითადად და ბავშვებისთვის აი მეც მიყარს.
მიხნაელებს და წყვარებიათ. გურბუშელა, აი შეხედეთ, რა პირობებში ყრია. შეხედეთ, აი ამას შეხედეთ, აი ამას. შეამდენი შეხედე. აღურეში. აქ. ნეიტრალებს კაცოებს. საკვები, საჭმელი არის მავნებელი მომხარებლის სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის. მეკდროპ. საოცრება. აღფრთოვანებულ დამსვენებელს დაუწერია კედელზე. გულებით და სმაილიკებით და მართლაც საოცრება. აი. რაღაცა შლასქვია. აღფრთოვანებელმა დამსვენებელმა, რაიცი რა აღფრთოვანებელმა დამსვენებელმა. აი შეიძლება დაღლილი იყო ცხოვრებისგან საერთოდ და საოცრება. დამსვენებელიც არ იყო შეიძლება, ანუ. დამსვენებელი ხო, იქნებ ძალიან გამომი და უცებ და. ხო. სადღაც მაინც ენახა ნათელი ფერები. ეთყობა ნაგვის ყუთი ვერ იპოვეს, ნაგვის ურნები არ არის. და მთლიანად ნაგავი აი ნარჩენები ყველაფერი აკრატოს. ესეთი მაგარი ადგილები გვაქვს და როგორ არ უთხრობებით. ნარჩენებით. ეს არის ქართველობა, ეს არის სიყვარული ჩვენი ქვეყნისადმი? არ არის. კაი იყო, ანუ ვიღადავე რაღაცა. კაი ეპიზოდი იყო, კი. მაგრამ დასახურია ეს. დაიროქტებს ქათი როდის გამოვა ამ ეპიზოდის, ანუ მაინტერესებს უფრო ციგმეებში ჩასვლა რა. აი ხო, დაიროქტებს ქათი გვინდა, იმიტომ რომ დაიკარგა ეს ლიზა. ნაერთოს კაცი ალბათ უფრო მეტი სცენები ექნება. აა Facebook-ზე გამოგვიგზავნეთ Messenger-ში რომელი ეპიზოდები განვიხილოთ კიდე. რომელი ეპიზოდები არა განვიხილოთ საერთოდ. ხო, ჩავიგდეთ და ნახავთ აუცილებლად. ამ დებილი გადაცემაა საქართველოს. ხო, ბევრი დებილი გადაცემაა, ეს ყველაზე კარგია ჩვენ უყურებთ ხოლმე. ხო, და გიორგი გამოიმეორებს. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, დაალაიქოთ ვიდეო. თუ არ მოგეწონათ კიდე და რა გწუ, ნუ უყურებთ მაშინ. აქამდე არ უყურებდნენ გიორგი მოწონებას. ხო, რაღაც მართალია. ეხა სტაბილურად მინდა კონტენტის გაკეთება მოგეხსენებათ, ფულ ტაიმ გადავედით ოქტოპუსზე და გელოდებით. დიექტები ძალიან საინტერესო. თქვენთვის, ჩვენთვის ყველასთვის რა. ნო, კონტენტი. აა, აა. გადავედით. ბედნიერება. შემოგარგო. ჩვენ საქართველოს, ჩვენ მიწაწყალს, ჩვენ ლუკა შენ წყალს შეუსვა იმას გამო.